გამარჯობა, მე ვარ ოლიკა და დღევანდელ ვიდეოში გესაუბრებით როგორ გავაქართულოთ Teams-ში. ამისთვის გადავიდეთ, აი ამ განყოფილებაზე, ჩვენი პროფილის განყოფილებაზე. დავაწყოთ Settings-ის ვიუად. ჩამოვყვეთ ქვემოთ და ავირჩიოთ აპლიკაციის ენა. დავაწყოთ ისარს და მოძებნოთ ჩვენთვის სასურველი ენა. Ако ви повит картул ена, давац капец картул, да шемда гауцилот унда давачирот save and restart. Ану шенахват да restart. Ай амис шемдек чвен аппликация, тимс аппликация гадаицвертеба. Да родесет тавиден чарцтеба укве гакартулебули тимси гвекнеба. Დავალოდოთ რამდენიმე ამით. აი შედეგის სახეზე ჩვენი Teams-ი თავიდან ბოლომდე გაქართულდა. მადლობა, წარმატებას გისურვებთ.